დიდუბეში ავარიული სახლის ჩამონგრევას ერთი ადამიანი ემსხვერპლა. უბედური შემთხვევა სოხუმის ქუჩაზე სახლის დემონტაჟის დროს მოხდა. გარდასვლილი დემონტაჟში მონაწილე მუშა 40 წლამდე მამაკაცი ნუკრის ძალიან ანგრევებიდან ამოყვანის შემდეგ უგონო მდგომარეობაში იმყოფებოდა. ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. მას ორსული მეუღლე და სამი მცირეწლოვანი შვილი დარჩა. ინციდენტის შედეგად კიდევ რამდენიმე ადამიანი დაშავდა. ორი მათგანი ალადაშვილის სახელობის კლინიკაშია გადაყვანილი, ხოლო ერთმა ჰოსპიტალიზაციაზე უარი განაცხადა. აღნიშნულ შემთხვევაზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლის მეორე ნაწილით დაიწყო, რაც სამთო სამშენებლო ან სხვა სამუშაოების წარმოების უსაფრთხოების წესის დარღვევას გულისხმობს, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა ან სხვა მძიმე შედეგი გამოიწვია. სახლის დემონტაჟი მიდიოდა და დაინგრა სახლი. Да, ми кое сами адамиани тоотки, ори цаиквана састрафо, ерти кдари е и цвеи, солит и родар певзиме. Ме отхе село дебода. То авари улья, поел ганда е сети бине би ашене сек, а ге чвени корпуси ца авари улья. Чвен ге гона чвени корпуси, гверце рагаца да ингра, и ми том гамо веди. И хма и хо. Рекорд спиру оди моклевич, таличко пи акаварц, და გამოიკვეთა რიგი დარღვევები, როგორც იცით, ამ სამუშაოებს არეგულირებს ტექნიკური რეგლამენტი მშენებლობის უსაფრთხოების, სადაც კონკრეტული სტანდარტია დარღვეული, რომელიც ეხება სადემონტაჟო სამუშაოების შესასრულებლად, მუშახელი იქნება ეს თუ ინჟინერ ტექნიკური პერსონალი, მათ ეს სამუშაოები უნდა შეასრულონ არა ხელით და კუსტარული იარაღებით, არამედ უნდა შეასრულონ შესაბამისი ინსტრუმენტებით, რომელიც ამ დასანგრევი შენობის, ამ კედლის სიმაღლის პროპორციული მანძილით იქნება შორებული. Სამწუხაროდ ეს ნორმები ამ პირველი მოკლევიდან ჩასრულ დარღვეულია და ამიტომაც მოყვნენ სამწუხაროდ დასაქმებულები ამ მდგომარეობაში. უსაფრთხოების ნორმებთან დაკავშირებით ზედამხედველობის სამსახურს უამრავჯერ ყავს გაფრთხილებული. მორიგი გაფრთხილება იყო წინა ორ შაბათს. დანარჩენი მიმდინარეობს გამოძიება გამოძიების შემდეგ. გახდება დეტალები ცნობილი.